მოგესალმები, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. ორქიდეუმანია დღეს არის აივანზე, გარეთ გაზაფხულის მზის ხივებში თბება. გადავწყვიტე, რომ ჩემი მცენარეები უკლებლი ყველა ორქიდეა გამომედანა აივანზე, რომ ასე ეგრძნოთ გაზაფხულის თბილი და მზიანი ამინდი. ესენი პირდაპირი მცენარეები პირდაპირი მზის ქვეშ არ მიწვია, აი ესე დავიცავი ჩემი ორქიდეები პირდაპირი მზისაგან. აღმოჩნდა, რომ ცოტა ქარიანი ამინდია, ვიდრე მოლოდინი მქონდა, მაგრამ არაუშავს. დღეს გრაფიკით გქონდა ჩააძირვის დღე, ბანაობის დღე, მაგრამ რა კი აღმოჩნდა, რომ ასე თუ ისე ამინდი ხელს მიწყობს, გადავწყვიტე, რომ გამოვიდანო აივანზე და აქ მოვუწყო ჩემს მცენარეებს ტროპიკული წვიმა ჩვეულებრივი ნადგამი წყლით. ვიყენე პულივიზატორს და რამოდენიმე დღის ნადგამ წყალს ვდგავ ხოლმე, რამოდენიმე დღე, მინიმუმ 2 დღე, როგორც წესი, ღია არის ჭურჭლის თავი, რომ ის ქიმიური ნარევები, რომელსაც ხმარობენ იმისათვის, რომ სასმელად იყოს ვარგისი წყალი, ამორთქდეს და ამ შემთხვევაში უკვე მცენარეების მორწყვისათვის გახდეს ვარგისი. რა კი ღა, გრაფიკით მქონდა, მე ჩემი გრაფიკი, მაგ ამას ვამბობ ხოლმე, ჩემი ზოგადად პირობებიდან გამომდინარე, და რა კი ღა, გრაფიკით მქონდა ჩადგმით, ან ბანაობის დღე, გადავწყვიტე, რომ ჩვეულებრივად ისე არ მიმოსხურებინა მცენარეებისთვის წყალი, როგორც ვაკეთებ ხოლმე, არამედ ესე ძალიან ინტენსიურად. თითქმის ყველა ორქიდეა ახლა აივანზე გამოტანილი, აბსოლუტურად ყველა გარდა ერთისა, ეს არის ვანდა. ვანდასთან თანამშრომლობა თუ თანაცხოვრებას ჯერ კიდევ ვსწავლობ, ამიტომ თავი შევიკავე და თან ნახე რეკომენდაციები, რომ დიდად არ მოსწონს თურმე ამ შვენებას ადგილი შეცვლა. ამიტომ ყველა გამოტანილია გარდა ვანდისა და ყველა ეს ერთად მოვათავსე და ჩვენ დავიწყებ ტროპიკული წვიმის ორგანიზებას. დღეს ასევე მეორე სხვა ძალიან კარგი რამ მაქვს ჩაფიქრებული, იმედია გამომივა, უბრალოდ მართლა ქარიანი გამოდგა ამინდი და მიწევს დარაჯობა, რომ არ გადმოცვიდნენ ეს ჩემი მცენარეები სადგამიდან, და თუ მაგალითად მომცა შესაძლებლობა ამინდმა, ძალიან მინდა, რომ დღეს მოვახერხო ამ ჩემი მცენარეების შაბი ამნით, უბრალოდ ბორდოს ნაზავით შეწამლვა. ეს იქნება პროფილაქტიკური შეწამლვა, რადგან გაზაფხულია, თანდათან კოლექციას ვავსებ ხოლმე ორქიდეებით, და ამით გაზაფხული ცალკე და ახალი ორქიდეები ცალკე ზრდიან სხვადასხვა დაავადებების შემოჭრის ალბათობას. ჩემი ტროპიკული წვიმის მხოლოდ პატარა ფრაგმენტს გაჩვენებთ. ძალიან ინტენსიურად მივასხურებ, ფაქტურად მეორე საათია, რაც ამით ვარ დაკავებული. ვასხურებ ყველგან, ჩადის რა თქმა უნდა ზრდის წერტილებში წყალი, მაგრამ მე აქრისთვისა ვარ. ეს ერთ და მეორე საკმაოდ თბილი და მზიანი ამინდია, პლუს ის, რომ არის ქარი, აშრობს ფოთლებს ძალიან მალე და მაინდამაინც არ მეშინია, რომ ზრდის წერტილები გაუხვიჩდება ჩემს ორქიდეებს. კიდე გავაგრძელებ მე ამ საქმიანობას, იმიტომ რომ მართლა როგორც წვიმა და არა ხანმოკლე წვიმა, არამედ ხანგრძლივი წვიმა მოდის ხოლმე გაზაფხულებზე, ასეთი მინდა მოვუწყო. ყველაფერს ამას გავაგრძელებ კადრს მიღმა. ქარი ჩადგა, ჩემ ყვავილებს ჩაუტარე ტროპიკული წვიმა, ოდნავი ნიავია სასიამოვნო ბრიზი და ახლა გადავწყვიტე, რომ მოვიხმარო ბორდოს ნაზავი. მე ვთქვი, რომ ეს იქნება პროფილაქტიკის მიზნით, რადგან გაზაფხული დადგა, სხვადასხვა მწერები იღვიძებენ და პლუს ამას იზრდება დაავადებების შემოტანის რისკი. ეხლა რასაც თქვენ ხედავთ კადრშეს, არის ხელთათმანები, პირბადე, ვთვლი, რომ 9 ლიტრი წყალი დამჭირდება და ამიტომ 9 ლიტრი წყალი სათვალე, ჩვეულებრივი მზის სათვალე, რადგან სპეციალური სათვალე მე არ მაქვს და ბამბის გუნდა, რომელიც მჭირდება იმისათვის, რომ ჩემი მცენარეების ზრდის წერტილი დავიცვა დატენიანებისაგან. ამ შემთხვევაში რა კი უკვე იქნება შაბი ამნის ნაზავთან საუბარი, მირჩევნია, რომ ზრდის წერტილი დავიცვა, რადგან ეს უფრო რბილი ნაზი ადგილებია და მაინც ყოველ შემთხვევისთვის არ მოხდეს ამ ადგილების დაზიანება. რომ მოიწადინოთ, ნახოთ თუ რა პროპორციებით შეიძლება ბორდოს ნარევის გამოყენება ორქიდეებისათვის, საკმაოდ რთული თემაა. თავის დროზე ვეძებე ვერ ნახე, ახლა მართალი რომ გითხრათ, ჩემი გამოცდილებიდან ვიღებ ისევ, როგორც თქვი, შემოდგომას ერთხელ შევწამ მლე
და ну ყოველ შემთხვევაში ცუდი არაფერი ყოფილა და ვთვლი რომ დადებითად იმოქმედა. ავიღე პამიდრისათვის საჭირო პროპორცია. ეს არის 100 გრამი 10 ლიტრზე წყალზე გათვლილი. ანუ სტანდარტულად 1 ლიტრა წყალს უნდა 5, უბრალოდ 1 ლიტრა წყალს უნდა 10 გრამი. 10 გრამი არის ერთი კარგი სუფრის კოზი. ზოგადად 10 გრამი ზავდება ყველა მცენარისათვის. პამიდორს აქვს ცოტა ნაკლები და პამიდორი ავიღე, იმიტომ რომ აქვს ნაზი ფოთლები, ორქიდეასთან შედარებით ნაზი ფოთლებია, მაგრამ მე ესე გადავწყვიტე. ვთვლი რომ 1/2 ლიტრი წყალი მეყოფა და დოზირებისათვის გამოვიყენებ ამჯერად აი ესეთ პლასმასის კოვს. ერთი რამ უნდა გვახსოვდეს, რომ როდესაც ბორდოს ნაზავს ვაკეთებთ, რკინასთან, მეტალთან არ უნდა ჰქონდეს შეხება. აი ესეთი პლასმასის კოვზი ავიღე და ვაპირებ, რომ 1/2 კოვზის პირი გავაზავო 1/2 ლიტრ წყალში. გამოიყენება, როგორც გითხარით, თითქმის ყველა ტიპის მცენარის, როგორც ფუნგიციდური და ასევე წერების საწინააღმდეგო საშუალება. აქ არის სპილენძი, კუპრუმ, გამოჩნდება აბრევიატურა ვიდეოს ქვედა მარჯვენა კუთხეში და მარტო ბორდოს ნაზამში არ შედის სპილენძი. სპილენძს აქვს საკმაოდ კარგი ფუნგიციდული მოქმედება და ძალიან ბევრი ფუნგიციდში შედის სპილენძი. თუ თქვენ დაინახავთ CU, იგივე რაც კუპრუმ, ესა იგი ეს არის სპილენძი. გავაგრძელებ ჩემო მეგობრებო, ახლა მე უბრალოდ ავიღებ იმ რაოდენობის ბორდოს ნაზავს, რომელსაც ვთვლი რომ აზრი აქვს ორქიდეების გამოყენებისათვის, ორქიდეებისთვის გამოყენებას. როგორი თემა, თუ ბევრია, შეიძლება მცენარე დავწვათ, ფოთოლი დაიწვას, განადგურებით და გაფრჩებით არ ფრჩდება, უბრალოდ ფოთოლი შეიძლება დაიწვას. თუ ცოტა, საერთოდ არავით არის ზემოქმედება არ იქნება, უბრალოდ იქნება ნუტყვილი დროის ხარჯვა. შემდეგ კადრში მე უბრალოდ გაჩვენებთ რა ფერის ნაზავი გამოდის ამ შემთხვევაში, რომელიც ასე თუ ისე უხიფათოა და როგორც ვამბობ ხოლმე, თუ ეს ვიდეო გავიდა, ესე იგი ყველაფერმა კარგად ჩაიარა. აი ესეთი ძაბრი გავაკეთე მედიკამენტების აღწერილობიდან, ანოტაციიდან, უბრალოდ კარგი ქაღალდია, კარგად კეთდება აქედან ძაბრი და აი ეს არის ბორდოს ნაზავის ის რაოდენობა, ძალიან ცოტა, რომლის გამოყენებასაც მე ვაპირებ. ჩავყრი. ბოლომდე რომ ჩაიყრება ბორდოს ნაზავი. ჩაიპარა. დავამატებ წყალს და შემდეგ უნდა კარგად შეინჭრეს. მეგობრებო, ეს ყველაფერი ქაღალდი, კოვზის გარდა, კოვზის გარეცხვა შეიძლება. ბოთლი არის ერთჯერადი მოხმარების. რა თქმა უნდა, ბორდოს ნაზავს ვერ გადავაკეთებთ. გამოგვაკეთება. ეს უკვე შეგვიძლია მოვაშოროთ და ანუ როდესაც უკვე დავიწყებთ გაზავებას, ახლა მე აქ ბოლომდე გავავსებ წყალს და რაღაც პერიოდი მოგვიწევს ჯღრევა, რომ კარგად გაზავდეს წყალი და ოდნავ გამჭვირვალე უნდა იყოს. ჯღრევა მოუწევს, იმიტომ რომ მთლიანად იყოს გახსნილი პრეპარატი წყალში. აი ასეთი ფერის არის ბორდოს ნაზავი. ფლად ბლანდი არა, მაგრამ არც გამჭვირვალე. ანუ ეს არის ჩაის კოვზის პირი და ჩვენ მზად ვართ უკვე პროცედურის დასაწყებად. მორიგი პარტია გავამზადე შესაწამლად და რას ვაკეთებ? ზრდის წერტილები დაფარული აქვს ბამბით და ზემოდანაც ვასხურებ ასე და უკანა მხრიდანაც ვასხურებ ორქიდეებს. ყველა ორქიდეას დავდებ გასაშრობად. როცა გაშრებიან, დავაბრუნებ თავისი დისლოკაციის ადგილზე. როგორც იქნა დავასრულე გრძელი და მომქანცველი შეწამლა, მოწამლა, გაწვიმება, გამზეურობა და განიავების პროცედურა, ყველა ჩემი ორქიდეა შეიწამლა ბორდოს ნაზავით და მათ შორის ეს მშვენება ვანდაჩკა, მასაც შეხვდა გარკვეული პროპორცია ამ ფუნგიციდური საშუალების. დაბრუნდნენ ჩემი მცენარეები თავისი მუდმივი დისლოკაციის ადგილზე. ყველაფერმა ჩაიარა კარგად და იმედია ეს ვიდეოც გავა რამოდენიმე კვირის შემდეგ, მე მაინც დავაკვირდები, თუმცა ვეღარ ვიტყვი, რომ ეს არის ექსპერიმენტი, რადგან პირველად ბორდოს ნაზავი გამოვიყენე შემოდგომას, წინა წლის შემოდგომას და ეხლა ვიყენებ გაზაფხულზე და კიდევ გეგმავ გამოვიყენო შემოდგომაზე.
თუმცა, რამოდენიმე ორქიდეას ორი კვირის შემდეგ მაინც ემუქრება იგივე პროცედურის გავლა, მაგრამ ეს არის ცალკე ვიდეოს თემა, აბსოლუტურად განსხვავებული თემა, ამიტომ აქ ამაზე არ გავრჩერდები. როგორც ვთქვი, ყველაფერმა კარგად ჩაიარა. Ну, თუ არ ჩავთვლით დაღლილობას და აი ამ ცისფერ წერტილებს ორქიდეის ფოთლებზე, მაგრამ არაუშავს დროთა განმავლობაში ეს წერტილები ჩამოირეცხება, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რაც უფრო დიდხანს გაჩერდება, მით უფრო უკეთესი მცენარე შეითვისებს ამ საკმაოდ უებარ წამალს. ბორდოს ნაზავი, ანუ იგივე რაც როგორც ეძახიან მას შაბიამანი, ეს არის სპილენძის შემცველი პრეპარატი, სადაც სპილენძი არის ძალიან კარგი ანტისეპტიკური და ფუნგიციდური საშუალება. სპილენძის შემცველობით სხვა ფუნგიციდებიც გამოდის. თუ თქვენ ანოტაციაში ან აღწერილობაში, შემადგენლობაში ნახავთ აბრევიატურას CU, კუპრუმ, ესე იგი ჩვენ საქმე გვაქვს სპილენძთან, სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, შაბიამნის გარკვეულ პროპორციებთან ამა თუ იმ ფუნგიციდში. აქ მინდა მეგობრებო დაგემშვიდობოთ. მე თქვენ იმედი მაქვს, რომ გამიზიარებთ თქვენს გამოცდილებას. ბორდოს ნაზავის იქნება თუ შაბიამნის გამოყენების შესახებ. ლაიქები თუ მოგეწონათ, დისლაიკი თუ არ მოგეწონათ, ესეც შესაძლებელია რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე დიდი იმედი მაქვს, რომ იქნება გამოცდილების გაზიარება, რადგან ჩვენ ესე ერთმანეთს ვასწავლით. რადგან ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ ერთმანეთის დახმარებით შეგვიძლია ეს სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.